Ayrılsa Tsuvano Merabi Şulis, Patim Roba Şeparda, İmi Şemdek, Dremandel, Dremde, Svadasva Sakit'ten dakavşirebit, Zogjer, Prokuraturam, Zogjer, Datsvis Mkharem, Daqena 6 Şuamdgomloba Kutaisis Sasamartloshi. Da ratomgats şemtkhovit ეს საქმე განსახილველად 6-ვე შემთხვევაში დაეწერა დავით ახალბედაშვილს. პროკურატურა რასაც ეუბნება, იმას აკეთებს სასამართლო და ეს არის პირდაპირ ინდიკაცია იმისა, რომ ქუთაისში სასამართლოში საქმე გაჩარხულია და ამ ხელა მანძილზე ადამიანს, რომელმაც 20 კილო დაკარგა, ატარებენ წინდაუკან.